Αν σα δίνω κατ' ό,τι λιγάκι πάω. Πράγματα μου να τα πω πιέτε. Συνδέσεις σας θα το είπαμε, χαλμά τον είπε να το είπαμε, χρυσό όλο αφαγκάζεται είπα, άντε μισό όλο μάσα όλο βλέπω, όλο και εγώ, όπως όλο μη τχωέλας. Κύσου ρε πιάρου, ενέργειου δάσκοπας, πέρα κίμινς τα κάτωμα. Გახარებულები ხართ, დიდი სიყვარულით მინდა მოგილოცოთ, როგორც მასწავლებლებს, ისე მოსწავლეებს, ეს დიდებული დღე. მოსწავლეებში ვგულისხმობ მთელ დარბაზს, რადგან სწავლა სიბერე. პატივცემულო, ეს მიმართვა ისე არც ერთი პროფესიის ადამიანს არ უხდება, როგორც მასწავლებელს. ქართულმა ბუნებამ, ქართულმა ტრადიციამ, ქართულმა ხასიათმა კლიშე პატივცემული მასწავლებელი მხოლოდ მასწავლებლებისთვის გაამზადა. არ არსებობს ადამიანი, ვისაც მასწავლებელთან ურთიერთობა არ ქონდა ან არ ქონოდეს. ცოდნის გარეშე ადამიანი ადამიანურად ვერი არსებებს. და ამის გარანტია მხოლოდ მასწავლებელია. დღევანდელ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი იარაღი, რაც შეიძლება ადამიანს ქონდეს, ცოდნაა. ადამიანთა უმრავლესობა თანხმდება, რომ განათლება ჩვენი ცხოვრების აუცილებელი კომპონენტია. განათლება საგანძურია, შრომა კი მისი გასაღები. განათლება აიგზა ბედნიერებისათვის. მაშ ასე, დღევანდელი დღე ეძღვნება წარმატებულ მასწავლებლებსა და წარჩინებულ კურსდამთავრებულებს. ძვირფასო სტუმრებო, ერთი წუთით გთხოვთ ყურადღებას, მინდა წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ჩვენგან წასულაც გარდაცვლილ პედაგოგთა ხსოვნას მივაგოთ პატივი. წუთიერი დუმილით. შედგა დიდებული შეხვედრა, რომლის ორგანიზატორი და სულისჩამდგმელია ქალაქ წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი და კერძო ცენტრის უფროსი ქალი კეთილი საქმეების წამომწყები და დამკვიდრებელი ჩვენ წყობაში ქალი ნოვატორი, კარგი მეგობარი, ენერგიული, ტკბილი სიტყვით გამორჩეული უკეთილშობილესი ლირა ღუსკაია. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ამ ხუთი წლის განმავლობაში მე ხუთი წელი ამ თანამდებობაზე მუშაობ ვარ და პირველად ამ პოზიციაზე, ამ ამბლუაში პირველად ვარ და ძალიან მხელავარ. მინდა წარმოგიდგინოთ ანგარიში 2018 წლის გაწეული ანგარიში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებების მიერ. ანუ წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის 2018 წლის ანგარიში გაწეული მუშაობის შესახებ. წალენჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის დაქვემდებარებაში არის 30 საჯარო, 1 კერძო, ერთი პროფესიული კოლეჯი. საჯარო და კერძო სკოლებში სწავლობს 3343 მოსწავლე. ასწავლის 845 პედაგოგი, წელს პირველკლასელი გახდა 323 მოსწავლე. 305 ყურძამგზავრებულიდან საატესტატო გამოცდა ჩააბარა 275-მა წარმატებით. ჩემი პირველი კომპიუტერის ფარგლებში დაჯილდოვდა 39 მოსწავლე. ოქრო ვერცხლი აიღო 31-მა ოქროს მედალი აიღო და ვერცხლი 9 მოსწავლე. ეროვნული გამოცდების სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში ჩაირიცხა 200 მოსწავლე. 100%-იანი გრანტი მოიპოვა 6-მა, 70%-იანი გრანტი 9-მ, 50%-იანი გრანტი 30-მა კურსდამთავრებულმა. სხვადასხვა პროფესიულ სასწავლებელში ჩაირიცხა 50 უფროსკლასელი.
აქტიურად მიმდინარეობს სკოლებში პროფესიული ორიენტაციისა და კარიერის დაგეგმვის სახელმწიფო პროგრამა. სოციალური პროგრამის ფარგლებში გრანტის მოპოვებაზე დაფინანსების მიღების მიზნით დარეგისტრირდა 156 კურსდამთავრებული და დაფინანსდა 130. სასკოლო ბანაკებში მანავი, ანაკლია, წყნეთი, რობოტექნიკა, ბაკურიანი მონაწილეობა მიიღო 150 მოსწავლემ, რომლებმაც წარმატებით გაართვეს თავი. ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვის მიზნით სკოლებში ტარდება და კიდევ იქნება და მრავალჯერ ჩატარდება სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები. კოკა-კოლას თასზე, სასკოლო სპორტული ოლიმპიადა ვლადიმერ შანავას თასზე, ყავს კოკა-კოლას თასის გამარჯვებული გოგონათა გუნდი. პირველ ადგილზე არიან გასულები. სერტიფიცირებულ პედაგოგთა რაოდენობა 268. ყავს 268. აქედან არ შემიძლია არ აღნიშნო წელს 79-მა მიიღო უფროსი პედაგოგის სტატუსი და პლუს კიდევ რამოდენიმე, რომელიც იანვარში ელოდება კიდევ სერტიფიკატს. მენტორი ყავს 2 და ასევე წამყვანი 7 პედაგოგი. მოგახსენებთ, რომ აქვე ჩართვას გავაკეთებ, წელს პირველად გამოცხადდა წამყვან სტატუსზე რეგისტრაცია გარე დაკვირვებისთვის და ყველა რეგიონში ყველაზე მეტი წალენჯიხის პედაგოგები დარეგისტრირდა და 7 დარეგისტრირდა და 7-ვემ სერტიფიკატი წარმატებით დაიღო. ანუ გარე დაკვირვებას და სხვადასხვა პროცედურებით ჩააბარეს წარმატებით. ამისთვის მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო თითოეულს და ასევე მინდა, რომ ორი მენტორი რაიონში მარტო ჩვენს რაიონს ყავს რეგიონში. პედაგოგები წლის მანძილზე აქტიურად იყვნენ ჩართული მასწავლებელთა სახლის მიერ ორგანიზებულ ინოვაციურ პროექტებსა და კონფერენციებში. 2018 წელს ალინჯიხის საგანმანათლებლო რესურსენტში დოკუმენტ ბრუნვაში იყო 5200 კორესპონდენცია. წერილი მათ შორის იყო ბრძანება, განცხადება, გეგმა, მიდობლობა, ოქმი, სამსახურეობრივი ბარათი, ცნობა, აქტი, არცერთი ხარვეზიანი, არცერთი დაწუნებული. 2017-18 სასწავლო წლებში საჯარო სკოლებში განხორციელდა 110 ვიზიტი მონიტორინგის სახით. სასწავლო პროცესის ხარისხის გაუმჯობესებაში ჩატარდა შემდეგი ხარისხის ღონისძიებები: წლიური გამოცდები საბაზო საფეხურის კლასებში, დაწყებით და საბაზო საფეხურის მოსწავლეებთან ხდება წლის ბოლოს ჩართულები და ტესტირებები. სკოლებში ჩართული არიან ითუნინგის პროექტში, სკოლები ჩართულები არიან. პედაგოგებმა მიიღეს ევროპული და ევროპის ხარისხის ჯილდოები. ასევე მაიკროსოფტის ინოვატორი მასწავლებლის სტატუსი. ხდება მოსწავლეთა და მშობელთა ანკეტირება სწავლის ხარისხის ამაღლების მიზნით. მასწავლებლები სრულნავენ პროფესიულ და კარიერულ წინსვლაზე, მიღებული ცოდნის პრაქტიკაში დანერგვაზე, რაც ასახულია სწავლის ხარისხზე. მიზანი ყოველთვის შედეგთან თანხმედრილი აქვს თითოეულ პედაგოგს, შემიძლია ღრმა დარწმუნებით მოგახსენოთ. ყოველწლიურად ტარდება მასწავლებელთა კონფერენციები თემატიკით საუკეთესო პედაგოგიური პრაქტიკა, უკვე მეხუთედ ჩავატარეთ წელს. მასწავლებლები ზრუნავენ პროფესიულ და კარიერულ წინსვლაზე, მიღებული ცოდნის პრაქტიკაში დანერგვაზე, რაც ასახულია ასევე სწავლის ხარისხზე. ყოველწლიურად ტარდება სხვადასხვა აქტივობები, სხვადასხვა ღონისძიებები და მათ შორის მრავალი სასიკეთო მოსწავლეებისთვის. საატესტატო გამოცდების შედეგების ანალიზისა და შედეგების გაუმჯობესების მიზნით ტარდება საგანობრივი კათედრების სხდომები. პროგრამა თავისუფალი გაკვეთილის ფარგლებში ხორციელდება სკოლებში სამინისტროს პროექტის სასკოლო აქტივობები, ხელოვნების, სახელოვნებო პროექტი, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა. აქტიურად იყენებენ ტექნოლოგიებს და სხვადასხვა სასწავლო ვებგვერდებს. მოსწავლეთა უსაფრთხოება. რაც შეეხება მოსწავლეთა უსაფრთხოებას, უცხოპირების შესვლა კონტროლდება, მშობლების მიღებისთვის დანიშნულია გარკვეული დღეები, ეზოში ყველა სართულზე მორიგეობენ მორიგეები, მასწავლებლები, ასევე მოსწავლეები. გამოკრულია საევაკუაციო გეგმა და ცეცხლმაქრები. სკოლებში ხორციელდება პროექტები არა ძალადობას, პრევენციული ლექციები თემაზე არა ნარკოტიკს, მუდმივი მონიტორინგი მოსწავლეთა დასწრებაზე, თანამშრომლობა მშობელი, მოსწავლე, მასწავლებელი. სკოლებში ხორციელდება პროექტი არა ძალადობას, რაც ხელს უწყობს ძალადობის პრევენციას. პროექტი ხორციელდება ორგანიზაცია USAID-ის დაფინანსებით. მოსწავლეთა უსაფრთხოებაზე ზრუნავს მანდატური სამსახური. სკოლის ზერეფნებში და გარე პერიმეტრებში დამონტაჟებულია ვიდეოთვალი. დამრიგებლებს სისტემატიური ურთიერთობა აქვს მშობლებთან. სასკოლო კულტურას რაც შეეხება, საჯარო სკოლების მოსწავლეებისთვის ნაჩვენები იქნა დოკუმენტური ფილმი „ექიმი ხვთ“.
ღვთისკაცი. Ფილმის შემდეგ მოეწყო ფილმის რეჟისორის მსახიობებისა და მოსწავლეთა მონაწილეობით დისკუსია. სკოლები ჩართულია პროგრამაში მომავლის თაობა სამოქალაქო განათლების კუთხით. ასოციაცია ათინათის პროექტში გაეროს მოდელირება, ასევე ჩეხეთის საელჩოს დაფინანსებით პროექტ ნეოგენში. თანამშრომლობა მედია პროექტ ეტალონთან. ეგნატე ფიფია სახელობის ჩქვალერის საჯარო სკოლაში ყავს მედია პროექტ ეტალონის ფინალურ ტურში მონაწილე მოსავლე. სკოლებში ჩატარდა შემდეგი ღონისძიებები: ჩვენთან მოდგა შემოდგომა დედის დღე, საქართველოს მთებში გაგაჩინა ზენა, ფიროსმანის საღამო და მრავალი და მრავალი სხვა, რომლის ჩამოტვა ძალიან დიდ დროს აგვერთმოს. ასევე საჩინოს სკოლამ წარმოადგინა დავით კლდიაშვილის ტრაგიკომედია „დარისპანის გასაჭირი“. ჩატარდა კონკურსი „ქართული კალიგრაფია 2018“. გამოვლინდა გამარჯვებული მოსწავლეები. ასევე საჩინოს თემის პირველი საჯარო სკოლამ დადგა სპექტაკლი „ნოდარ დუმბაძის მიხედვით ჰელადოსი“. აფხაზისტის თემაზე გზა შენამდე შორია. განხორციელდა პროექტი „ჩვენ ვქმნით ინკლუზიურ კულტურას“. მოსწავლეთა მონაწილეობით დაიდგა სპექტაკლი „შეუბედეთ ვეფხისტყაოსანს“, ჯვარის პირველი სკოლის მასწავლებლისა და მოსწავლეების შესრულებით, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროექტებს, განათლების, მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტროს დაფინანსებით ხორციელდება ეწერის თემის ახალი საჯარო სკოლის მშენებლობა. მოეწყო პანდუსები სხვადასხვა სკოლებში, გადაიხურა სკოლები, დამონტაჟდა გათბობის სისტემები. რისთვისაც უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო განათლებისა და მეცნიერების სამსახურს. ასევე არ შემიძლია ადგილობრივ თვითმმართველობას მადლობა არ გადაუხადო იმისთვის, რომ ყველა საგანმანათლებლო პროექტი, რომელიც ხორციელდება და რომლის განხორციელება გვინდა, ამაზე არ არსებობს, რომ რაღაც აი კითხვის ნიშანი გაჩნდეს და რაღაცნაირად ან ფინანსურად ან ორგანიზაციული საკითხებით რო არ დაგვიდგეს გვერდით. უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ბატონო გია. ყველანი ერთად ჩვენ თანხდებით, მეგობრებო, რომ სახელმწიფოს წარმატება და წარუმატებლობა არის განათლების ხარისხზე დამოკიდებული. საკლასო ოთახიდან იწყება ქვეყნის მომავალი და მე მჯერა, რომ ჩვენ ვყავს ისეთი წარმატებული პროფესიონალი პედაგოგები რეგიონშიც, კი არა, და უფრო ფართო მასშტაბით გამოვირჩევით ჩვენი პედაგოგიური კოლექტივით. ფაქტი სახეზეა: 79 პლუს 9, ანუ 88 წარმატებული სტატუს შეცვლილი მასწავლებელი და 40 ოქროვერცხლის მედალოსანი აქ უკვე ლაპარაკი სხვაზე ზებულებია. უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენგანს და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გისურვოთ, მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, გისურვოთ წარმატებები, ხვავი, ბარაკა, ბედნიერება, სიხარული, სიყვარული, ყველაფერი საუკეთესო თქვენთვის მემეტება. ძალიან მიყვარხართ. მე თქვენ გვერდით ვარ, თუ რამე შემიძლია, ყოველთვის, ყოველწუთს თქვენ გვერდით იქნები. სრულიად საქართველოს უწევ ახალ წელს. აღმოსავლებელია. ეხლა კი სცენაზე ვთხოვთ თამუნა მიქავას, ყველასათვის საყვარელ, ცნობილ ნიჭიერ ვოკალისტ და პედაგოგს, რომელიც თავისი სიმღერით დაატყობს დანსე საზოგადოებას. გთხოვთ, ქალბატონო თამარი. მივესალმოთ, აპლოდისმენტები. No!
მადლობა. მიხარია რომ ჩემი არის. დიდი მადლობა საერთოდ. ეხლა ის სცენაზე ვთქვათ ლევან უკავას, რომელსაც ბავშვობიდან დაახვა სიმღერის ნიჭი და მადლი. ლევანი ამ სიმღერას უძღვნის ყველა პედაგოგს და განსაკუთრებით მამიდას ქალბატონ ქეთინო ლუკავას. თქვით ლევან. მოგესალმებით, ყველას გილოცავთ ლევანდელ დღეს ფარავდე თოფალი. ყველა მღერი ვართ მიმას სიმღერა. აუ რა. აგარი
აგძელებთ. სცენაზეა წალენჯიხის სახელოვნებო საგანმანათლებლო ცენტრთან არსებული ქორეოგრაფიული ანსამბლი მამული. ხელმძღვანელი ნიკოლოზ თორია, ქორეოგრაფები ლევან ქირია და ანა ჩიქოვანი. მათი ხელმძღვანელობით ანსამბლმა მიაღწია უამრავ წარმატებას, როგორც ჩვენთან, ისე ჩვენს ფარგლებს გარეთ. ვთხოვთ მოცეკვავეებო სცენაზე. გირესალმოთ. არ დავიშოთ აპლოდისმენტები. ხო ის ყველას მიყვარს აპლოდისმენტები. ძალიან მიხარ. აგზელებთ დღევანდელი დღის მოსალოცად ჩვენთან მოვიდა სახელოვნებო საგანმანათლებლო ცენტრთან არსებული სამეჯლისო და სპორტული ცეკვების სტუდია იმედი. ხელმძღვანელი თემურ ჟვანია. ბატონი თემურის ხელმძღვანელობით სტუდია იმედის მოცეკვავეებმა მიაღწიეს უამრავ წარმატებას. ისინი ყოველწლიურად მონაწილეობას ღებულობენ საერთაშორისო ტურნირებზე. და შედეგმაც არ დაატყობა.
2018 წელს სტუდიის მოცეკვავება მოიპოვეს 12 პირველი ადგილი გილოცავთ ჩემო პატარა და ხოთ სცენაზე ყველაზე პატარა მონაწილეებია გამომხდეთ გამარჯობა ბავშვებო აი რა ლამაზი ტალენტი ხელი ბავშვები ყავს ახეთ მათი გამოსვლა შემდეგი დონი წყვილები არიან ძალიან ლამაზები ბავშვები ვერ ვიცი ეხა კი მიესალმოთ უშენიერეს ნინი ნადალიას are you shining just for me
კარგი გოგოთა. ეხლა კი ჩვენს სცენაზე ვითხოვთ ულამაზეს პატარა მართა ლოკალას, რომელიც გაბალამაზებს დღეს და გვიღერებს სიმღერას. მე გახლავართ რუსეთის ერთი დიდი სკოლის დირექტორი ბატონო. ბერეთა, რამხელა შენი დიდი სკოლა? რამხელა და ერთ ბოლოში გრანადა გაისროლო, მეორეში ვერ გაიგებენ.
აი ჩვენ სკოლაში კი ერთი ხლაპუშკა რომ გაისროლო რესურს ცენტრის უფროსის კამიდან ვარდება. ალბათ ტურისტად ხარ ჩამოსული. დიახ ბატონო, მე გახლავართ მოგზაური. წერალ მეცნიერო შეხედეთ, წერალი ხოფი, თანაც მეცნიერი. ვლადიკავკაზიდან რომ მოვდიოდი, ლარსის სამუშაოზე ილია ჭავჭავაძეს შევხვდი. შეხედეთ, ილია შეხვედრიე. ერის მამა უნახავს. ცოტა ვისაუბრეთ მე და ილიამ და იცით, განათლებული კი ჩანდა რაზო. ილია საიდან მოდიოდა? პეტერბურგიდან, თქვენი ჭირბე პეტერბურგიდან. თურმე დუმაში ყოფილა მასწავლებლების შეხვედრა დეპუტატებთან. რასთან დაკავშირებით ბატონო? ოო, საკითხი ფრიად საჭირბოროტო. შემაჯამებელი წერითის სამუშაოების რაოდენობრივი და ხარისხობრივი ნორმების შესაბამისობა ეროვნულ სასწავლო გეგმასთან. შეხედეთ, იმპერიის დონეზე დგას ეს საკითხი. მერე და რა გადაწყვიტეს იმ შეხვედრაზე? ეგ არის მთავარი. ლელთუ ღუნია გამოსულა კაცო სიტყვით. ეს ლელთუ ღუნია ვინ არის? შუროვარე ქოცხაბნა. გაჩედი. მეგობრის სკოლის მასწავლებელია ერთი. მერე და რა უთქვამს ლელთღუნიას? ოო, რა უთქვამს და თავისი სკოლისთვის ბლატნოი ნომერი მოუთხოვია. კი, მაგრამ რა შუაში იყო? რა ვიცი, რა ვიცი ერთი. ილიამაც ეგრე თქვა? გაოცების აღარ პირი დავაღე და კინაღამ ფაროსანა შევიფრიდა. მერე აღა მოხდა. მერე რა მოხდა და ასულა ილია ტრიბუნაზე და ასე მიმართა თურმე ლელთღუნიას. მიგიხვდი ჩემო მოხევეო, მიგიხვდი. რანესარი დახარ ნაჭყლეტი, მიგიხვდიო. ხოჩა ილია, მიმხდარა. ბრძენკაცი იყო, მიხვდებოდა, აბა რა. მეტი არაფერი გითხრა ილია. არა, თქვენი კუნესამე გაუთხმელებაზე ქონია ხელი მოწერილი და რას მეტყოდა? ყველა ყველა და საქართველო როგორ მოგეწონათ ბატონო მწერალო? იფ შვენიერი სანახებია, მაგრამ მე უფრო ერის ცივილიზაცია და განათლება მაინტერესებს. ეგ ილიასთვის გეკითხათ ჯობტო. ა მასავლე კითხე ბატონო, მაგრამ იცით რა თქვა? 4 წელიწადიო სამშობლოში არ ყოფილიარო და რა ვიციო? წადი წანაჯიხაში და ლირა ხურწაია ნახე, იმან ყველაფერი იცისო. ბარაკალა ლირას კალობას, ბარაკალა. სამწუხაროდ სახეზე ვერავსო ხალბატონ ლირას და ილიას კიდევ კარტიშკა არ მოუწია და ისევ თქვენ გითხავ, იცით რა არის განათლება? ვიცით, როგორ არ ვიცით? ვიცით, მაშ არ ვიცით. ედრე გეგონოსთ. არ იცით ბატონო, კარგად დახუჭეთ თვალი და წარმოიდგინეთ რომ ოთახში ხარ. წარმოვიდგინეთ. ახლა ყველა კარი და ფანჯარა ჩარაზეთ. დავხურეთ. ნუ, ფორტოჩკა ყუხნაში, ფორტოჩკა. აი ბატონო, დავხურე. ეგრე, ხობნე, ახლა ფარდების შემოვარი დამავიწყდა. ბრელა, ხო? ო, როგორ ბნელა. აი ახლა ანთეთ სანთელი. როგორ განაცხა ყველაფერი. აი ეგ არის ბატონო განათლება, ეგ არის განათლება. რა კაცი ყოფილა ეს მწერალ მეცნიეროვიჩი? დიდად გმადლობთ ხალბატონო, მაგრამ ეგ ჯერ კიდევ არაა ყველაფერი. კიდევ გაგანათლეთ რა მეცნიეროვიჩი. სიამოვნებით ბატონო. ერთი წუწკი დამლაგებელი მყავდა კაცო სკოლაში. ყოველ დღეს საშახედან შაქარს პარავდა. მე საშაქრე დაგეკეთეთ ბატონო? ჰე, რა არ უცადეთ თქვენი ჯირიბე? 5 რუბლიანი ბოთლო მიწკი დავადე, მაგრამ რა დგინდა? ხან დაკეტობა მიწყდებოდა და ხანაც გასაღები მრჩებოდა სტოლზე. საცოდავი კაცი, რა დღეში ყოფი? მაგრამ მე რისი მწერალ მეცნიეროვიჩი ვარ. ვიპოვე გამოსავალი და ვიჭირე 2 ბუზი. ჩავსვის საშაქრეში. როგორც კი ქურდი შაქარს ციბარავდა და თავს მოხდი და ბუზები ფრი გაფრინდებოდნე და ქურდსაც გამოვიჭერდი. დედა, დედა, რა გამოგონება? ნობელის პრემია. ნობელის პრემია გეკუთვნით ნამდვილად. დიდად გმადლობ, დიდად გმადლობ. მოძმე რუსეთის სახელით მზად ვარ დავეხმარო საქართველოს ამ საკითხში.
ხედავთ გოგოებო რა გულკეთილი და გულმოწყალეა ეს რუსი. აბა, ოღონდ თქვენში ბუზები ფაროსანებით და ჩავანასულოთ, გავიგე ბევრი ყოლია. იმაგრამ ქურდმაც რომ ორი ფაროსანა მოიყვანოს, შაქარიც მოიპაროს და შიგ თავისი ფაროსანები ჩასვას, მაშინ რაღა ვქნათ? რაღაც, კაცო, ეს ქართველები რას წარმოიფიქრებ ხოლმე? მაგრამ ეგ იქნებ კარგიც იყოს. ორის ნაცვლად ოთხი ფაროსანა დაგვჯერდება. გაიხსნება ფაროსანების მაღაზიები, გაჩაღდება დიდი აღებმიცემობა. ფაროსანები შეიძლება საექსპორტოდ გამიტანოთ და ეს დოლარები სულ ბღუჯად შემოვა და ლარიც გათავდება. ბრავო! თქვენ ყოფილხარ ჩვენი მხსნელი. თქვენი ნიჭის ამბავი რომ გავიგე, მედალოსნებიც გეყოლებათ მრავლად. მაშა. ჩვენ სკოლას 12 მედალოსანი ჰყავს. წალი ჯიხაში კი 40 მედალოსანია. დედა საოცრება 40-დან 12. დიდება მართლმადიდებელსა რესურს ცენტრსა. სახელი და დიდება საცა ფეხს შედგას და ამკვიდრებს ხომ ცივილიზაციასა. გამარჯვების ცენტრებით ოქროს ნაგებ წარმადებით გული უნდა მიჩერო. ზედად გაგოგო ბიჭებს კლავაც მევჯერას ახელეთ საქართველო ბიჭებო. ხოლოდ სწავლა თქვენი ჟინი ენერგია გულში აღარ ედევა. ერთად გომით შემართებით კლავ დაიღროთ მწვერვალები. შედევა ახალწელს გამარჯვება მიჯებო. მეგობრებო, შეამჩნიეთ გიგლას ხმა არ მოუღია? არც სიმღერია ბატონო. გონი დარბაზმაც შეამჩნია. გონი ვერა ახასიათზე. რატომ ხართ? რა უხენით გოგოებო? რატომ ხართ მოწყენილი ბატონო გიგლა? რა გავახარებს თქვენი ჯირიმე? მე და ჩემი ბიჭი ერთად უბერდებით, არ მომყავს ცოლი. რავა, არ შეუყვარდა ვინმე? რავა არ შეუყვარდა? ერთი მასწავლებელი გოგო, მაგრამ რა გინდა? რატო შეკაცო შეუხედავია? რას ვძანებ? ძალიანაც ლამაზია, მაგრამ პრაქტიკოსია. გამოხდა, მერე ისეთი ცხოვრება მოიდა, პრაქტიკული ძალი სანატრელია. შენეგა თქვინანა, ყველაფრის გაკეთება ეცოდინება პრაქტიკულად, ბატონო გიგლა. სწორედ მაგიტომ არ მინდა ყველაფრის ბახრის ირო-ა, არ მინდა. მოიცა, მე ვიცნობ ერთ გასათხოვარ პედაგოგს. შეკალო, ამოღერღე, ვინა? ჯაღირის სკოლაში მუშაობს. მაგას ვეს ვიცნობ, უფროსი მასწავლებელია. აპა, უფროსი არ გამაგონო. ერთი მყავს სახლში და აქამდე ამოსულია. გამხსენდა. მოღერღე დროზე თალო. ჩვენ სკოლაში ჩურჩხელები დააქვს ერთ ქალს გასაგრით. მაგას ჰყავს გასათხოვარი გოგო. თანაც მასწავლებელია, მაგრამ კახელია. რა შუაშია კახელი? სტატუსია მთავარი. წამყვანია, წამყვანი. ხო, რა მაგრა წაიყვანს ოჯახს? კი. მატორი პიატინოლი ქონია. ტეხას მოტრიც ხომ არ აქვს, გავლილი.
ეხას მოდრი არა პრობლემა. მაგას ჩემი ბიჭის ჩაუტარებს კარგად ბარა. მენტორი წალი მინდა, მე მენტორი. აუ დავიღუპეთ. ასეთი მხოლოდ ორია წალენჯიხაში. ნინო გაბულდანი და დალიკვარაცხელია. თანაც ორივე დაოჯახებულია. აუ დავიღუ. პრობლემებს ნუ შევქმნით ხალხო. აბა რა. ეძიეთ და იპოვეთ. მენტორი მეკლემა ის უშოვოთ გიგლასა ახალწოდ. მაგის არა ნანა ადველი. გაბუთანი წალენჯიხაში ფეხს არ დააფეს. გაიხვეს ბატონო წალენჯიხა გაიხვეს. ჯვარში ის წალენჯიხაში დალი. მოილაპარაკეს თურმე. ხო ეს ოლიგარქი მენტორები. შეხედე ქალო რა უქნიათ. როდის მოილაპარაკეს. საიდუმლოდ ყოფილან თურმე შეკრებინი ნაგურში. მედიკო აბრალავას წეში. აქ ძანდები ხალბატონო მედიკო. ახლა. მოდით, დალის დაურეკოთ. იქნებ დაგთანხმდეს მეკვლეობაზე. მოიცა ხალო, რა იცი რომ კარგი ფეხი აქვს. აგერი ნაცალე. ივანიშვილებთან ყოფილა გასულ ახალ წლებზე და კიდევ ოჯახთან მერა. რა გვინდა მაგის ფეხები? გულია მთავარი. აბა რა. ხო და სწორედ ამიტომ ამბობენ. კეთილი გული აქვსო დალის. მოდი დაურეკოთ. ალო, ხალბატონი დალი ბრძანდები? დიახ, დალი ვარ. ჰე დალი, გვიშველე რამე. გიგლას არიას უნდა უმეკვლეო ამ ახალ წლებზე აუცილებლად. დედაია რა გავქნა ეხლა მე? დვენაცად 00-მდე სულ წამებში მაგ დრო გაწერილი. შეკალო, კიდევ ერთხელ ჩაიხედე მაგ სპისოქში. იქნებ მოახერხო რამე. ბახტაძე, ვაშაძე, გახარია, იზორია, გულორდავა, ღვინჯილია, ფარცვანია, ბობოხია. არა, ვერავის ამოვიღებ. ქენი ქალო, რამე ქენი. რა ვქნა ადამიანო, ბახტაძეს და ფარცვანიას ხელს ვერ ვახლებ, უცოლოა ორივე. ბობოხიას რა უნდა მაქსიაში? ხომ დააქორწინა ბიჭი? ბიჭი კი დააქორწინა, მაგრამ თალიშვილიც ხო ყავს გასათხოვარი. თანაც ულამაზესი. ასე ხო? ერთს ყველაფერი და მეორეს არაფერი. იქნება ვაშა. არავითარ შემთხვევაში. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დამთავრდეს საქართველოსი შერჩევითი მეკვლეობა. დავიღუპეთ და ეგა რა. მოიცა, მოიცა. გონი იზორიასა და გახარია შორის მაგ შუალედი 7 წამი. ეს შეკვი წამში რას მოასწრებ დალი? შეიძლება, შეიძლება ხაზზე იყოს და Skype-ით ვილოცავ გიგლას ახალცა. ვილოცავ ვეშველა. ჩვენი თქვენ გილოცავ ძირფასო მაყურებლებო. მინის ძველი წელი და მოდის წელი ახალი. აგებედოთ სიკეთე ხელფასები მაღალი. სურვილების ახდენის
მოდის წელი ახალი, რძალი ყავდეთ მენტორი. წამყვანი კი ძახალი. იშრიალონ ვარდებმა აღარ გვინდა კაქტუსი. Педагогებს დიდება და შეცვლილი სტატუსი. Браво! Имравлет! Амиერდა, амиერ! Твоей каргатопняла, твоей мравлжамие. Первой школы педагоги Тамуна Микава ისე სცენაზე. Чартот. Ikhnebat kibil madami gomakhet Mogunebeb mamartu dam tova Ikhnebut snauri sizmari nakhe Ikhneb ganakhda pikrebshi tova Ikhnebedis zeragha სხვავის ბარაქის, გარკვეული სიახლეების მომდანი წელი. წალენჯიხის პედაგოგური საზოგადოება ყოველთვის ამბობდა თავის ღირსეულ სათქმელს და დღესაც ქალბატონ ლირას ანგარიში ეს ყველაფერი ნათლად იყო
წარმოჩენილი. მე ამაყივა რომ დღეს ვესწრები ამ საღამოს და იმდენად ამაყივა რომ მინდა ვთქვა რომ ჭალეჭის მეორე საჯარო სკოლა თავისი პედაგოგიური კოლექტივით ყოველთვის სიახლეების გამოწვევის ბაზაშია და იქნება ეს მუდამ ყოველთვის. დღეს ჩვენი მეორე სკოლა წარმოდგენილია ერთი რგოლი, რომელიც არის მუდამ უწყვეტი, ეს არის მასწავლებელი შობელი. ეს ის გუნდია, რომელიც მუდამ არის ურჭევი და რომელიც გახლეჩვას არ ექვემდებარება. ძალიან დიდი მადლობა თითეო პედაგოგს, რომელიც დღეს აქ არის წარმოდგენილი და ვისურვებდი, რომ წალენჯიხას სულ მუდამ ემრავლოს მენტორი, უფროსი და მათი კარიერული წისვლა ყოფილიყოს მუდამჯერ მრავალშობილი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დღეს შემოახლოს. Bye.
მასწავლებელთა გუნდი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მიყვარხართ. მარტში მამყრევდა ფერისცვალება. დახეტიალის ჟინი მიულიდა. ზესაყელოში ხელ ჩამავლებდა და გამიყვანდა დაკვეთილიდან. ლექსის და ნუშის ნაფერთალებით იფიფქებოდა ზეცა მიწამდე. ჩიტებს მიჰქონდათ ჩემი ბწკარები და ბუდეებად ხეზე იწნავდნენ. თურმე იმ კაცსა ცენი ბურღავდა. გოსნის ცენი უიმედორა. თურმე თუშეთში მოყმე გულადი ვაჟამშაველას ლექს დაეტორა. ისის გვიხსნიდა ჯერ დამშვიდები. მერე თითოლვიდა ხელების ქნევით. ხალში შვლისნობრი ხარზე ჩიტებით მერზე ჯდებოდა შაირის დევი. თმაზე ეყარა ყავილი წემლის. კვერი ვარსკვლავთი და მეტეორთი. ცალით ვალიდას დიოდა ცრემლი. დაცემში ღმერთონზე ეტეოდა. თურმე დამხელა ცრემლი ყოფილა. და რა უძირო უსაშველოდა. მთელი ქვეყნით და მზით გაწოლვილი. წეში შემოდა და არეც და არძლებოდა. თუ ჩემით მახარ ერთიც მიმღერე. დადაუჩოქებ მიწას მუხლებით. მაშ გამარჯვება თბილო სიცოცხლევ. დაურჩებით ერთად ჩვენ განუყრელად. ვინმის საფერი მოხანის გვინოს. ვინმის საფერი არაგვის ველებს. სანამ დაუნდა რომ ზღვა დედინოს. გავარვალებულ ოქროს მთაველებს. სხვა რომ მოკვდება. მისთვის რა არის. წავა გაქრება როგორც სიზმარი. მაგრამ რა უყოთ ამ გოლიათებს. რომ ქონდრის კაცსაც დავა დაგანდებს. ანდა სადაა სამზვარებს ბოლო. ვინდა რგო ერთად ამდენი ვაზი. ჯობს აღარ ქონდეს სულაც სამშობლო. ანდა არ იყოს ასე ლამაზი. სხვა საქართველო მაინც ად არის. რომელი კუთხე რომელი ქვეყნის. ვის თუ დგავს ასე ცეცხლის გადარი. ქვეყნად სამოთხე სხვავის გებია. დაუბადებულ ვარ რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. მაშ გამარჯვება ჩემო სამშობლო. დაურჩებით ერთად ჩვენ განუყრელად. დიდი მადლობა გამოჩენილი აბადროებით ხოთა მაშასე ლევან ვიწყებთ პროფესიულ კარიერაში წარმატებული პედაგოგებისა და წარჩინებულ კურსდამთავრებულთა ოქრო ვერცხლის მედლით დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალს ქალბატონო ლირა თხოვს სცენაზე ქალბატონო ლირა ჭითელი ხალეთი თუნდა გამოგოვლოთ დაბრუნდეთ და წითელი ხალეთი და ჩამოგწალოთ. ძალიან გთხოვთ. დაში მეგობრებო. ალბათ მოემართება ჩვენსკენ. ხოთ დაბრუნდი. გასაგებია. პოლისებიდან გამიდის. მივესალმოთ. ბატონი ყობა განძარია. მოგესალმებით. სამეგრელო ზემოსვანეთის სამეცნიერო-საგანმანათლებლო სახელმწიფოს და გუბერნატორის სახელით მოგესალმებით ყველას გილოცავთ და ამ დღეში ახალ წელს. ნებისმიერი სიკეთე დაგვედებოდეთ თქვენ და თქვენი ოჯახებს. მიმინდა დღევანდელი დღე მოიცო პედაგოგებს და მოსწავლეებს ჩვენი ორგანიზება ჩატარდა ეჩახ ცოტა ცნობა თორე ორგანიზებას აღმოშენდა ცოტა ცნობა და დარბაზში ასეც ჩვენის უფლების უნდა ვთქვა დასაგონად და შემდგომში ესეთ ორგანიზების დროს უნდა თქვა საოცრებად და უნდა იყოს პროცესები გოგების ვაწრი რა თქმა უნდა ძალიან დასაფასებელია და მე კიდეც უხრე თქვენ სანაშე ანუ თქვენი წვლილი უდაოდ დიდია იმაში რომ ჩვენი მომავალი თაობები ზრდები ან ასეთი ტარგები და ჩვენ საქართველოს რომელსაც ესე როგორიც აღშენებთ მომავალში თქვენი დამსახურებით განვითარებული საზოგადოება იქნება და ეს არის თქვენი ამსახურება და მინდა კიდევ ერთხელ მოგივიცოთ დღევანდელი დღე. რაც შეეხება მედალოსნებს, მე მინდა განსაკუთრებით მოვეფერო მათ, ვინაიდან განცდა იმისა, რომ შენ იყო წარჩინებული და ბეჯითი და ხმატებული, უდაოდ დიდ პატივისცემას იმსახურებს. და ეს
ეს სახალგაზრდები, რომლებმაც თავი გამოიჩინეს, არიან ჩვენი ხვალამელი დღე, ჩვენი მომავალი. Да, ასევე მე მინდა მათ გასაგანად თქვა, რომ მათ მედალოსნობა არის პრივილეგია. მე პირადად მე ჩემთვის ნაცნობია ეს გზნობა, მე წლების წინ მათ ასაკში მეცხრე ოქროს მედალოსი მინდა. ეს ამ პრივილეგიით ვისარგებლე მეც და ამან დამაკისრა უდიდეს პასუხისმგებლობა საკუთარი პედაგოგების, საკუთარი სკოლისა და საკუთარი ოჯახის წინაშე. უსურვებ ამ ახალგაზრდებს იგივეს, მათ მიიღეს საშუალო მომავალი საქართველოსში საცხოვრებლად და კეთილდღეობისათვის და მომავალი საქართველოს ასაშენებლად. აქედან გამომდინარე მე მათ წარმატებებს უსურვებ და მე მათ პედაგოგებს მივლოცავ ამ დღეს, მათ წარმატებას, პედაგოგებს, სკოლას და აგრეთვე მათ ოჯახებს. როგორც თქვენ ჩვენი უწმინდეს სიტყვა და თქვენ საქართველოში გოლოდები ახალგაზრდებო, თქვენი მოლოდინია საქართველოს და უნდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ დღევანდელი დღე, წარმატებები გისურვებ მომავალში და ახალ წელს გილოცავ დამდეგს და თქვენ ოჯახებს წარმატებები და გახარები, ფეხბედნიერი ახალი წელი ყოველთვის. ის მერალოსნებს ამოგძანდით მხოლოდ ძიდელი ხალიჩაზე გავით. ძიდელ ხალიჩაზე გავით. მარიამ ფიფია. კურსდამთავრებულები ვინ არის? მარიამ გოგილავა. ალიფა სამელია. ზაურ პარაცხელია. თამარ ციმინდია. თამარ შელია. თამრა სალია. კონსტანტინე შანავა. მარიამ შელია. ნატა ყარაცხელია. ნინო შანავა. სალომე სალია. ლალი ყარაცხელია. ლელა ზარხუა. მარიამ ბელქანია. ნინო ხაჩატურიანი. დავით გერგედავა. მათე ფიფია. ნინო ხარდავა. ლადო ბაზაღოა. ჰემო ფიფია. ირაკლი ფიფია. ნინო ქალორია. მათე ქარდავა. ნინო ხარჩილავა. ბაკურ ყარაცხელია. ნინო ღვინჯილია. მონიკა ღვინჯილია. ცოტნე სამუშია. ნინო ყარაცხელია. ანა სამუშია. გიგა ყარაცხელია. ცოტნე ხულორდავა. სალომე სამუშია. ბექა ხვინგია. თამარ ხარდავა. ჯენი შონია. კიდევ ერთი მოგილოცავთ. ასედო. ამოვიდა, თორე მეტაკუთვნები მოლოდებიან. აში, აბო
გამოდიზღებები ისევ ბავშვებს. აპლოდისმენტები არ მინდა რომ ხდებოდეს საერთოდ. ისეთი მაგარი ახალგაზრდები ყავს. ულამაზესები და უნიჭიერესები. Thank you.
Слава! Я Квирквия! Дарьян Тоду. Нину Кварацхелия. Мимоза Лукава. Ламази Харчилава. Екатерине Чилачава. Стантирия, Нато Кецбайя, Нуну Сария, Нана Матуа, Лариса Туатуадзе, Лела Эпсия, Сирина Аркания, Нино Лагвилава, Эрисо Кухилава. Лорита Чаава. Лариса Микава. Зейна Бепсия. Марика Мегрелидзе. Зия Кардава. Нани Уруа. Ирма Аркания, Фатима Гергедова, Марине Кварацхелия, Нана Мегрелидзе, Инатин Микава, Наира Кардава, Екатерине Шамугия, Жужуна Боджгуа, Софио Гигиберия, Нино Куициани, Амодия, Кабадонева, Гаутве, Грати Крелихали, Чапайлас, Тамар Макацария, Кабадонева, Аставлевина, Амодзанги, Градзанян, Хосеневе, Инеза Пипия, Лани Микава, Ирина Кардава, Асмат Пиркуя, Уранда Саджаия, Софио Гулуа, Кетеван Лукава, Кети, Чели Кети, Муртас Кварацхелия, Екатерине Мебония, Лепа Гуамбранло, Лела Кокосадзе, Нана Наджребия, Хатуна Джалахония, Майя Кварацхелия, Шорина Жония, Тамар Гетия, Пируза Зарандия, Дениза Кварацхелия, Светлана Катукия, Екатерине Сания,
ფატიმა კვარაცხელია. ნანი კარდავა, ლეილა ბერიშვილი. თამარ კაკაჩია. მარინე კვარაცხელია. ფატიმა ჯანდურია. ნანა გულუა. ნატო შეროზია. მაია ლუკავა. ლიანა ზანთარაია. ფიქრია კვირიკაძე და მენტორი დალი კვარაცხელია. წინსრებად გაუგზავნეთ ეს იმდენად ამაღელებელი იყო, იმდენად სასიხარულო იყო, სასიხარულო არც არაფერი ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო გაგონენ დალისთვის, მაგრამ წინსრებად გაუგზავნეთ. და ცხრა ქალბატონს კიდევ უკვე აქვს სტატუსი მინიჭებული, მათ შორის არის ჩვენი წამყვანი ქალბატონი თამუნა ჯანჯღალა, მაგრამ მელოდების სერტიფიკატი ჯერ არ არის ჩამოსული, მარინა რუხაია და კიდევ შვიდი მანანა შანაღა და კიდევ ხუთი, მაგრამ ზებირად არ მახსოვს და მოგიდევეთ. ბადლობთ. მელოდების სერტიფიკატი ძილებლად იანვარში იქნება 2017 წლის მედალოსნების დაჯილდოება, აი იქ ხერხარ გათვალისწინებული ქალბატონო თამარ. დიდი მადლობა ქალბატონო ლირა. მაშა ასე ქალბატონებო, ძალიან პედაგოგებო, ძალიან ხო გერთი წამით უკან დაუდგეთ მას მოსწავლეებს, სტუდენტებს უკან დაუდგეთ. უკან დაუდგეთ ძალიან ხო ქალბატონებო, ვაპატრი. ძალიან ამბობები ხარ, წინდიდეთ რო იყოს, მაგრამ უკან დაუდგეთ, რომ ჩვენ რაღაცა უნდა შევასრულოთ ყველამისთვის. ახლა მოდით ჩვენო ახალგაზრდებო ერთად გავიხსენოთ ბავშვობის წლები და შევასრულოთ სიმღერა გამოვა ეს საღამო ყველაზე მაგარი. ანუ ლევან როგორ? ჩვენი ხო
გაცხადება გრძელდება. აბძელი. კლავ ცეცხლოვანი ცეცხლი. როგორც არნება ქორეოგრაფიული ანსამბლი მამული. Thank you.
ვიყო თუფალმა, დიდი მადლობა თქვენს ხელმძღვანელებს. ძალიან გვიხმართ, მაგრები ხართ ბავშვები. ეხლა ის ენაზე ხო? უსაყვარლეს, ულამაზეს, უსათნოეს გოგონას. ბატონი გიიგლას არიას, ქალიშვილს, ულამაზეს გვანძას არიას. დიდებულებს გვანძეს. Ne bodo, to je jarši, si haruli, ko ne bodo, to je jarši, da
Rawal shoba azatos kilozo. Ma ofili wat gwande litrit. Aseti honi ziba. Me arabi sar ten bulls. Magram tina tlemshi es arko pila aseti honi ziba da. Rochai ara saputeli amas. ეს ხარბადონ ლირას თამცა ხურება არის და მარტო ჯერსადა ხარბადონო მუტალ ჯერსადა ალბობა მინდა უთხრა თამყანს რომელმაც კარგად წაიყვანა ეს ღონიძიება ალბობა ხარბადონო თამონო ალბობა მინდა უთხრა პირველ საშუალო და მეორე საშუალო სკოლის მასწავლებლებს სენაზე როგანან და ხელოვნების ხელოვნებასთან ახლოს არიან ხელოვნებასთან კარგად იყავით, ბედნიერება და ჯანმრთელობას გისურვებთ. დიდი მადლობა ბატონო მურთას, გიწოდი რომ თბილისში ყავი ქონდა თქვენთვის და ამ ვიძახეთ. დიდი მადლობა. მეორე წამყვანსაც ძალიან დიდ მადლობას ვეუბნები. მე არ ვიცნო პიროვნებას, მაგრამ სიცხლის გამშრობელი ძალიან ძალიან ლამაზად შეწყობილად მუშაობდი დღეს და მადლობა ამისათვის. შეწყობილი ძალით ხარ. სიტყვა არ მომაღებინა დღეს. არა არა შენ არ დაიჭამრავ თავს გეტყობა თავს არ დაიჭამრავ კიდევ აქვს ურ ხო პედაგოგი ბატონო მურთას დიდი მადლობა აგვეცანის გალბატონო თუმცა გიცხობთ კიდევ საღამომშვიდობისა მოგესალმები წალენჯიხის მეოთხე საჯარო სკოლის სახელით ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი თამარ კაკაჩია გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს შემოგბედავთ და ლექსად მოგილოცავთ რომელსაც ქვია სქემას აყოლილ გადაყოლილ ჩაყოლილ ოჯახ ქმარ შვილ მიტოვებულ მასწავლებლის ფიქრები ახლა რა თქმა უნდა ძლიერ გვიანაა გულში მწუხარებამ ღამე გაათია მაინც არ მასვენებს სქემაზე ფიქრი რომელი საათია რომელი საათია ზივარ ნოუტბუქთან ღამე არ იცვლება მთელი საღამო ხომ თამზე დამათია ახლა მხოლოდ 3 იყოს შეიძლება რომელი საათია რომელი საათია რას ვერჩი უფროსობას წამყვანი ჯობია ჩამძახის შემი ხმაი დუმანი ვისი ხმა არის ეს საკვირველი რად აქვს გულს ესე ჩუმი ნაღველი სულო ბოროტო ვინ მოგიხმო ჩემად წინამძღვრად ჩემის გონების და სიცოცხლის შენაღ მაშფოთა ვინც ახარ მარქვი რას მომასწავებ ჩემსა სიცოცხლეს რას განომზადებ ცხადად თუ სიზმრად მე სქემა მარად სულ ერთ სამი წრთვის სული საჭირად ეძიე თამარ კრედიტი შენი ვინ ძლო იმპოვო შენი საშველი ცუდად ხომ მაინც არა ჩაივლის ეს განწირული სულის კვეთება და გზათელ და გზაუვალი შენგან თელილი ო სქემა ვჩემო მაინც დარჩება თუმცა არა უკუსულას არა მე წინ სულას შევძლებ მე ამას შევძლებ ცეცხლი მომედება და მე ამას შევძლებ დავითერფლები და მე მაინც შევძლებ ვერ შემაშინებს გრიგალი თოვა მე ამას შევძლებ მე ამას შევძლებ დიდი მადლობა ჩვენს შევძელი დიდი მადლობა უღრმესი მადლობა ღონისძიების ორგანიზატორებს ჩვენს ხელმძღვანელს ქალბატონ ლირა ხოცკაიას მის გუნდთან ერთად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მადლობა ხალხო, გაიხარო კარმაკებში, ბრავო, ახალგაზრდა. ეხლა კი სცენაზე ვიწვევთ დუეტს, ყველასათვის დაცნობ სახეს, ლევან ლუკავას და უსაყვარლეს, ულამაზეს, უნაზეს, ანი ხარჩილავას, მივესალმოთ, ძალიან მიხარ. Wow.
Oh,
პირა დიდი მადლობა. დიდოცავ. მოგესალმებით. მეტი სიხარული, უფრო მეტი ემოცია. არა რა. დაგმის არაფერი არ გეტყობა. ასეთი ღონისძიებების დის კოლეგიალობას, ურთიერთთანამშრომლობას, ესთხე თითეული ჩვენთაგანისთვის ენთუზიაზმზე აგებული შრომის დაფასება. მადლობა ყველას კეთილი საქმეებისთვის. მუსიკა ისმის ჯგუფისეთი. ადრეულო მასწავლებლებო, დავსრე საზოგადოებო, გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს. ოცნებები სრულდებაო და ეს წელი ალბათ იქნება სიკეთით, სიყვარულით, სერტიფიცირებული მასწავლებლების სიმრავლით, ხელფასების მატებით, ხშირი ქორწილებითა და მენდელსონის მარშებით დაძვირთული წელი. მინდა ყველას გვიბრწყინავდეს თვალები, ღიმილი იყოს ჩვენი მეგზური და სასიკეთოდ გვიჩქარდებოდეს გული ქალბატონო ლირა მემკონი რაღაცა გვაქვს თქვენი სიურპრიზი ჩვენთვის. აბა მომწადით, მომარ დაგავიწყდათ. მაქვს ესეთი შემოთავაზება. ყველა ბატონო? რა თქმა უნდა. ჩვენ ყველანი მივიმართ ჩვენი ბავშვობიდან მეგობრებო ომაში დამეთანხმებით. მე მახსოვს პატარა რო ვიყავი. თანამდებობაზე არ ინიშნებოდა ადამიანები თუ საკუთარი ოჯახი არ ქონდა მოწესრიგებული. დამეთანხმები დაგებლად თითქმის ერთი ასაკისანები ვართ. და მე მინდა შემოვიდე წინადადებით. თუ თქვენ არ იქნებით წინადადებით. რა ხდება ნებას? ესე იგი რაში მდგომარეობს ჩემი წინადადება? ევან, გაინტერესებს? დავაწესოთ საჩუქრები იმ პედაგოგებისათვის, ხალვაჟი, ვინც ამ წელს გაბედნიერდება. და განსაკუთრებული საჩუქარი საგზური თუნდაც სკურში. საგზური სკურში! ამ დაფინანსებაზე ყველაფერს გავაკეთებთ, მოვიძიებთ სპონსორებს, არანაირი პრობლემა არ იქნება. და განსაკუთრებულად იმ პედაგოგებს, ამ დირექტორებს, რომლებიც დაწყვილდებიან და შექმნიან ოჯახს 2019 წელს. ეს ხუმრობით სული, მაგრამ სხვაგანაც შეიძლება, ეს არ არის პრობლემა. დავაგავლია. დაოჯახებული კი ვარ, მაგრამ ხელი არ მაქვს მოწერილი და არ იქნება. აა, ეგეთები არ იყოს ლევან. არ იქნება. არა. მოდი დასფურში. მოდი გულამ. ეგრე არ არის. ქალბატონო ლირა, დიდი მადლობა. ამ შეხვედრაზე ამ იდეისთვის ძალიან კარგი იყო. სადაც არის კარგი გაიხურავს ძველი წელი და ახალი წელი შემოაბეჯებს სრულიად საქართველოსთვის. რა მოგაქვს წელო ახალო საქართველოსთვის? არა. შვიდობა, ბედნიერება, ჯანმრთელობა, ვაზის ბარაკა, ჯვარსანდელი, მანდილბატიოსანი, ვაჟკაც და ვაჟკაცობა. უფლის წმენა და იმედი. არასოდეს მოშლილი იყო საქართველოსი ქართული იავნანა. გურული კრიმანჭული და ხაზარ მეგურა. სპანული ნიმეო. მეგრული ცირა ქუგალე. აჭარული ოჰოინანა. იმერული ჰოუნანინა. შავწესურული სალაღობო და კახური მრავალჟამი. იცი რა მინდა თამუნა? ისმე დაგინდა, არ ვიცი. დილი სკოლაში რომ მივალ, ხდებოდეს ესეთი გარემო. რომელიღაც ეს სკოლის დირექტორს ცოლი მოუყვანია. ეს სკოლის დირექტორი გათხოვილა. გიორგის ცოლი მოუყვანია, ანა და გიორგი დაოჯახებულან და ასე შემდეგ მთელი წლის განმავლობაში. ამინ, ამინ ლევან, ეს სასიამოვნო მოსასმენი იყო და კარგი იქნება თუ ოცნება რეალობად იქცევა. და
ყოველ დღე დილის მადლი შეგეციოთ. ღმერთის დალოცვა ყველგან გაგეციოთ. სიტყვა მართალი ყველგან აგეციოთ, ცხოვრების უღელი კი ყველგან გაგეციოთ. ამინ. ლევან არ შემიძლია არ აღნიშნო ჩვენთან ერთად რესურს ცენტრის თანამშრომელთა უშრეთი ენერგია და ღვაწლი. დიდი მადლობა ქალბატონ ლირას მივესალმოთ ხო. ქალბატონ ნანის როკის ქალბატონ ნანის რომლის ამაგი დიდი ამსფერო. გადმოცემით ვიცი ქალბატონ ნანის ერთი პოზიციას ხარდაშორის რომ თქვენ ჩვენს რაიონში ითვლებოდით ქართული ცეკვის უბადლო შემსრულებლად. მიყვარხართ ქალბატონ ნანი ხო მარ გვიცეკვებს დღეს. შემდეგ ვიცეკვა, დიდი მადლობა. სამართლების სისტემის ბუღალტერი, ერთგული მეგობარი, წალენჯიხელთა სული და გული, ნუმორით გამორჩეული ქალბატონი დალი. მივესალმოთ, ხუნწარია დალი. ასევე იურისტი ქალბატონი თეა და ფსიქოლოგი თეონა. უსაცნოესი ქალბატონები. ასევე მინდა დავასახელო რესურს ცენტრის მთავარი ძალა და მთავარი მესაჯე ბატონი მალხაზი. მივესალმოთ ბატონი მალხაზი, გოდი არა. ქალბატონო ლირა, შემდეგს ვაცხადებთ, მაგრამ ვერ ხედავთ სადმე ახლომახლოს თუ რამე იდოთ და გორგოლაჭებიანსაც ვერ ხედავთ. გონი დაგვავიწყდით. გორგოლაჭებიან ქალბატონი ძალი როგორც ყოველთვის ჩვენს გვერდით არის, მას ვაცხადებთ. გორგოლაჭებიანი ტორტი. არა, ესე არ ვაცხადებთ ბატონო ლევან. მაყოფილი ვარ, დაიწყეთ. მაყოფილი ვარ. მაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. მე ვამბობ ლევანის დაცვა იცოდეთ. რაზე იმია თუ მას ტკბილეულთა დედოფალი საზეიმო ტორტი არ დაამშვენებს. თხოვ სცენაზე შემოიტანოთ გორგოლაჭებიანი. მაგიდით საზეიმო ტორტი. მუსიკა გაუშვი. ნახეთ რა მუსიკა შეურჩიეთ. მოგონებით. მივესალმოთ, ტორტი მოდის მოსვიანებს. დალი, ხოჩა, ჩვენთან არის როგორც ყოველთვის ჩვენი დალი. მუსიკა ტორტისთვის. ბრავო, ბრავო. აი, იმედია კახა გადაიღებს და მე ნახავთ ჩვენ ამ ყველაფერს დავაფასებთ. ქალბატონო ლირა, სამარხოა ო კითხულობთ ერთ-ერთი პედაგოგი. არ გიკითხავთ თქვენ, ვისაც შეუკეთეთ. მაგრამ იქ სამარხო რაღაცები არის. მაშ ტორტი არ ყოფილა ბატონო ბურთა სამარხო, მაგრამ მაინც კონცერტი გრძელდება. აი იაწე. გეტყვი, წიგნი არის, წიგნის დიდი მადლობა ქალბატონო დალი. მადლობთ რომ კარგად შემოიტანეთ და რამე არ მოგივიდეთ გზაში. ძალიან ნერვიულობთ ქალბატონო დალი, დიდი მადლობა თქვენ რომ შემოვიდა სახი ტორტი. მივესალმოთ. კარგით, ვაგზელებთ ხო და გონი ვამთავრეთ. ლევან, ერთი კითხვა მაქვს. იღლები საერთოდ? აა, ჩემს მეგობრებს დაკარგავს კითხვა და გეტყვია. გემშვიდობებით ყველას კეთილი სურვილებით. გონი ვამთავრეთ კეფერებით. ძალიან შეგვიყვარდით. მოგვენატრებით. მიეცოთ ყველას. დღევანდელ საღამოს ვუძღვებოთ და რაღაცა მინდა პატარა უკვე ბოლოსკენ მივდივარ და აი მომზდებს რა. დაამთავრეო მეუბნება დროზე. მოსწავლეებზე დღევანდელ საღამოს მაშ ვუძღვებოდით. მოსწავლეებზე უზომოდ შეყვარებული. საქმეში წარმატებული, აქტიური, მომავალი ბანკირი, მეტამც, ფიზიკოსი, ჯგალის საჯარო სკოლის მასწავლებელი ლევან გვარეცხელია. გელოდები. და მუსიკოსი, და მუსიკოსი სცენის ჯადოქარი. ჯადოქარი რაც უძანს ჩემს გულში, მე ბოროტი ხარო. თავიდან გადავიდო და დაუწვილე. დიდი მადლობა, მადლობთ ლევან. დაუნა, ერთი წუთი. მოგვიყვარს დარჩა საქმე.
ჩემი ბლოგი ხო იცი? მოკლედ ბლოგი როგორ არის? ხო. ესე იგი, ჩემთან უჩვეულოდ დიდი მოსავალი. ქალბატონო ვიღა, გესმი თქვენ? მომწონთ? უჩვეულოდ დიდი მოსავალი იყო გოგრის და გადავწყვიტეს ყველა გოგრის ფოტო ერთად გადამეღო გოგრის ფოტო. გოგრა რაშია ვერ გავა. ბლოგზე და ესეთი კონკურსი იყო საუკეთესო კომენტარის ავტორი მიიღებდა კომენტარების ავტორი მიიღებდა საჩუქრად გოგრას. იცი ეგ ამბავი? რაცხად ჩავჭრაგული იყო. ხო და იქ რო გოგრა დევს კომენტარი ვა. ამ დარბაზში არის ერთ-ერთი საუკეთესო კომენტარის ავტორი და მინდა პრიზად გადავცე. ლექსანდრო და მი კომენტარი გახსოვს? ლექსანდრო კი კომენტარი. და იქნებ გავიმარჯვა და 2 თუ 3 კომენტარი დაწერა და ერთ-ერთი გამარჯვებული არის ალექსანდრო. დიდი მადლობა ბატონო ლევა, მაგრამ მე როგორც მახსოვს, იქ შენ გეწერა სხვა რაღაცა. რა? იქ უნდა გეთქო, გეწერა მან შენ ყველა გოგრას და მან დიდო 1-20 გოგრა. ვეღარ მოიტარა დღესელა, დიდი მადლობა ლევა. მაშინ სახში მოგიდა. დიდი მადლობა, მაშ გოგრას დავიმსახურე დღეს. კარგით, ეხლა სულ ბოლოს სიტყვები არის უკვე კიდევ ერთი სურპრიზი გამოდებათ. სადღესასწაულო ფოიერვერკის გაშვება და შემდეგ გთხოვთ დარბაზში დავბრუნდეთ და ერთად დავაგემოვნოთ ულამაზესი ტორტი. იმედია, სიტყვაება დაგვებედება. გილოცავთ ყველას. რეჯიმი თუ ამდებდა მაშხალებით გაგვახარეთ კიდევ უკეთესი ფიჭი იქნები დღეს. რა თქმა უნდა, ხო? არ. ეხლა კი სცენაზე ვთხოვთ. არი ხარჩილავას, ცოტრე ხარჩილავას. სიტყვი, აბა ლექსი, ლექსი, ცოტრე მომბძანდი და ანი, მოდი ანი შენს დაგვიდექი. რავალ ჟამიერ გუგუნებდეს, ხმა მუმლი მუხასა დალილეოსი. ეს მირთა ჩვენთ არის სიმღერა, ეს სიმღერაა საქართველოსი. მოაპოვს, კერდით ზღვას მე ზღვაური, გესმის, არაგვის ხმა უცნაური, გესმის, თერგის და მწყარის ხმაური. ეს სიმღერაა საქართველოსი. მიარღვევს, რის ხვაწყვეტის ავის, რომ არ უდრკება ქვეყნა დარვის. გესმის, გრიალი მთებიდან ზვავის. ეს სიმღერაა საქართველოსი. თავის უფლების მოყვარ ერებს ვიცხვას, ვერავინ ვერ შეაჩერებს. თარო მიმღერებს, ყერო მიმღერებს. ეს სიმღერაა საქართველოსი. აქ გამარჯვების დროშად წერია სამშობლო, ჩვენთვის ყველაფერია. თუ რამ სიმღერა გულსუმღერია, ეს სიმღერაა საქართველოსი. გმირებით სავსე სამშობლო მხარეო, დღეს გამარჯვების გულით მყელვარეო. იდიდე ამ ხმა სხვაში ვერ გარეო. ეს სიმღერა საქართველოსი. ბრავო, ბრავო, დიდი მადლობა, ხო, ძალიან გოგო. დიდი მადლობა, ბრავო. ძალიან მაგარი. Thank you.
ძალიანი, როგორც ყოველთვის სულ სცენაზე. დიდი მადლობა ყველას. ეხლა კი დროებით გავალთ ფეიერვერკების გაშვებას დავესწრებით და ისევ შემოვდივართ დარბაზში უგემრიელესი ტორტის დასაგებოვნებლად და ავტოგრაფებისთვის, მასწავლებლებო, კურსდამთავრებულებო. გთხოვთ, გავდივართ ყველანი დროებით გავით.